Დაუბრუნდით. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში. პატარა ინციდენტი დაუბრუნდით. ხო, ესე უცბო თავისით არყის ბოთლი, რომელიც ხერო იცოდეთ მე ხლა. რა სუნამო მასხია და რა არაჩვეულებრივი სუნი მაქვს. თაბლი და რაღაცა ის გემრიელი. ვაი, მოიდა. მინდა წარვადგინო ადამიანები, რომლებიც არიან ჩვენთან სტუმრად, ქალბატონი ზეინა ბრაინაული და ელენე თორღვაიძე ქვემო ალვანიდან. დღეს გვაქვს, მე ვფიქრობ, განსაკუთრებული დღე, იმიტომ რომ ნამდვილ ტრადიციულ თუშურ ხინკალს ვამზადებთ. და თამამზადებთ ორ სახეობას. და კიდე გვყავს ძალიან მაგარი აი აქ სტუმრები, რომლებიც ძალიან ძალიან მაგარ რაღაცებს აკეთებს. კი და ბაიკო მაბაზანამი იყო ეს წამი. არა, მე მანდ გავგორდები ეხლა, უკვე სუნმა დამათრო. თუშური ხინკალი. ყველაზე ცნობილი ხინკალი, ერთ-ერთი ყოველ შემთხვევაში არ შეგვედაოს მე ვინმე, მე არ ვიცი თქვენ როგორ ფიქრობთ, ეგეც გითხარით. და ძალიან გამიხარდა ხოლმე, დავინახე რა, ცომი ეს ეს მოზელილი სახში, დაჭრილი, ცოტა არა უსწორმასწორო, ცოტა სქელი, არ არის გადაპრიალებული, აი მე ესეც მიყვარს ძალიან. და მე ვიცი რომ დიმიტრის უყვარს ეგეთი. კი, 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 ზუსტად. აი აკრეალებული როა, კი ეს მე მიყვარს. თუმცა როგორ აკეთებს? გამოგვენი საიდუმლო რა არის თუშური ხინკალის, მოგვიყევით ორი სიტყვით. თუშური ხინკლის საიდუმლო არის, რომ აუცილებლად კონდარი უნდა, წყლის კონდარი, ამას ფაქტურშეც ეძახით. ხო, წყლის კონდარს ვეძახით, რომ ეს მარტო ჩვენ ხინკალში ხმარობთ ამ კონდარს და ამას წყლის კონდარს ეძახიან, იმიტომ რომ თაში სადაც ჭაობია იწყება. ან სინესტე უხდება და უფრო იქ მოდის. დიახ, უფრო მსხვილი მოცვალი აქვს და უფრო არომატულია. მე როგორც ვიცი, ძიები არ არის, ხო ძაა. აი კარგი ზომები კეთება ესეთი, აი გემრიელი. უფრო არომატულია. სხვანაირი. ხო, აქ გავს ესე ტრადიციულ კონდარს. აქ ძირას ეძახიან, მაგრამ ეს ნაღდი თუშურია და ის ძირა არ ვიცი რას ფქავენ. აბა მეც მაინტერესებს, არ ვიცი მე ეს მაღლა მთებში და რთული მოსაპოვებელია, ხო, რა. არა, რთული არის. არა, რთული არ არის. მთებში არის, სადაც ათიბებია. უი, სხვანაირი სუნი აქვს. აი, ძირას ეძახიან ამას და ეს. აი, ცოტა განსაკუთრებულად ძელთ. თუ ტრადიციულად როგორც ვთქვათ, ყველა შემთხვევაში, ცოტა უდიდესი მნიშვნელობა აქვს. არა, უდიდესი, არა, განსაკუთრებული არის. ანუ წყალზე, მაგრამ მკვილი და დიდი ხანი უნდა ზელვა. დიდი ხანი უნდა ცოტა მაგარი უნდა იყოს. ცოტა მაგარი ცომი უნდა ხინკალს. ეხლა თქვენ მაქეთ აზავებთ ხორცის ფარში. ანუ დაუმატეთ მხოლოდ ხახვი. ხახვი, კონდარი, წყლის კონდარი. მარილი ალბათ. მარილი აუცილებლად. სიმწარე. შავი პილპილი გინდათ? ხო, პილპილი შეიძლება. ეხლა ხო. ჩვენ თქვენ წითელს ხმარობთ თუ შავს? არა, შავი. შავსა. შავი ძემოდან მოყიდა შიგ წითელ. ხო, მაგას ვეძახი. ანუ შიგ წითელ. კი, მე როდესაც მიჭამე ეს ხინკალი, შიგიდან თელებად დიდებად დაჭრილით შეიძლება შეგხვდეს ხო? წითელი, წითელი ხინკალი, წიწაკა. ხო, წიწაკა. ეს მარილია. მარილია, კი, კარგი მარილია. ცოტა მსხვილია. მარილია, კი, მიშალოსა. აკეთ ხაჭო, ხაჭო არის წყალიც გინდა. ეს და ცოტა ეს. წყალი აი მოშიც ონკანიდან პირდაპირ. კი. პატარა კოვზი არ არის. კი არის, როგორ არის? პატარა კოვზი გინდა რომ დავამატო წყალი ხიკავს? არა, არა. ეს ის ხაჭო, ახლა უნდა ხაში ნატურალური. ხენი ხარი გამდენი ესეც. ეს ხაჭო, ხო. ცოტა ცხიმი. ხაჭო ხონდა, ერბოდა, მაგრამ მე კი არაფერი. ახო მარინდა რომ თქვენ პატარა კოვზი გინდათ? პატარა კოვზი გინდა რომ ეს ფერიკოვი კაროში საკმადის იქნება. არა მოდი. მოვდებნოთ. ჩანგალი მიეცი, არა. ჩანგალი იყოს რა ის. აი რომ ყველა. აბა ის ახო ერთი. აჰა, ეს ესე. ესე. უნდა მოგაჩეჩო. კიდე გინდა წყალი? არა. არა, ის უნდა გინდა. ამერიკა ფაქტში უნდა იყოს თხევადი. ხო, ცოტა თხილი უნდა იყოს. რა თავისი წვენი ის ესე ძალიან რო გიყვარს, წვენი რო ქონდეს, ხო? და მარილი თქო. კი, მარილი ხო გაუკეთეთ. კი, კი, მარილი აქვს. უკაცრავად, შეიძლება მე გამომჩა აი აქ ამ სურნელში რომ ტრიალებდი. თქვენ რა არის აქ, ძროხა და ღორი არის ერთად? არა, ეს არის მხოლოდ საქონლის ფარშია. ხორცი ღორი არის. მე გუში რომ გელაპარაკეთ, თქვენ მითხარით რომ ტრადიციული თუშური ხინკალი არის ხორცით ძროხა და ცვარი. ძროხა და ცვარი ერთად. ძროხა და ცვარი ღორი არის. შერეული, კი. რამდენი რამდენზეა? ნახევარ-ნახევარი? აი, ნახევარ-ნახევარი უფრო კარგია. ხო, და რაღაც ცხიმიანი არის ამ დროს? ცხიმიანობა ამ დროს ცხარი ხო უფრო ცხიმიანია. დიახ. და მაგიტო ცოტა მომენტებით უფრო გააჩნია ხორცი, ახლა ძროხითა თუ ცხიმიანი იქნება, ბევრი არ უნდა.
Маграм, эхо ткань с хризгарешья кет. Эхо ткань марта сакон. Хо, и митара цхвари, цата проблематурия, амдросро, еще вода. И вот он, хата схит асра чехеба. Аба. Ага, царвок, он трарвок. Эски, исарвок. Мой шима, иси магл, маджери, маджери. Тиде бия, иси. Цалия карген. Эхлек. Ахелим так это. Мы буширо, ткару, гела паракет, мит харит, ро, эхо чо схит асу, арвицио, гавакет, эфтуаро, и митара халакши, эхо чо. Ау, циле, бот. Мы махсон бандал, хитлиски, сада. Силовди тикет кешоват, та проблем. Муре и компании да еще вот ходи каури хочу и каури капси чао майнкас какой я мариру мне махсас бабочки миру акетев тахин касу мне махин чеп тахон это ми хорда а то вот ми хорда из уми хортис гастин чо вообще вообще мы тут синдел ди да хла а кари бали да хочу па ара пида пи хочу эрбо эрбо хочу да эрбо эрбо аба мечта ми да все ти хочу ара квалиани гигонасо нахера гори гемо Чего он скучает? Хочу. Хочу да. А ну если ты не ербота, то не хочу. Хо, ербочика. Ты сербуешься. Ай, бай. Ай, натуральный, натуральный. Ой, не, хочу, если ты. Кем уакс раз? Что так идеально? Мы хотя бы хочу, а фактически. Хочу, хочу. Да потеря, коли. Фактически, ну пойди хочу. Схемиане коли я. Момент, я бы туда и раз, а Марили, ром сам тан, ганетрал дес ха. Легитский книгами, Марили книга максим. А это цель рома ваху я шейле вам. А если нас кидера супро мети научи, я супро ламазия. Ха. Ну вас рам бене я. Научи, и чмит холме. Да ведь сейчас мы тут ромети гамом дистаем, хва. Да рад вам был бы, но он сдаюсь научи Да, сэрто, там выбираем тисхинг, алс, тут калакурхинг, арчевадри, маграм, залим, а тарак учи, а куста учи, а не тичмева. Сэрто, тут пара зоме бисари, мем гони упро. Эй, гуши генахет, смеда, чем и калакурхинг, али нам дени чави пшини, да? Там учи, а не тичмева. Учи, твара. Байка, чамо, гиждеби. Абай, мне это ставится. Тайцы, это хорцы, тайцы, это кейта, тхалит, сука, духс. Да что, курьеры чат-чат-чат-чат-чат-чат-чат. И вот она, мы нам дайкнем вистауломец. Ну, если мы кладем дружку вистаулище, мы говорим. Курьеры смогли она с юнахота, да, бунда бить, и медиа чаугли тупо. Ара, вернусь, да, я хвалю на вистал, да, и тикит хамак. Ничто не бак, конкретно рамден гус чавдеб. Хоро, чем ты гаргай, хесто, мида, все чем ты. Хомак, я хочу супрунак, лепзав, чудре хорц. Цадо. Тан, тан, михем звоне, лечь твен. Сей туда венки тебе. Миди гуанци, а ще гуарцкино, миди. Мини гуанца, как кросс хелебия. Я перегаму, здесь абсолютно. Миди отвар. Ара, майк, что там энергию? Ара, миди, миди, гамо, дискамо. Ара, хо, хо. Варгай, косха. Миди гуанца. А, чахуя, чахуя. Шмиром да мина хавен да хинкал. Оча. Ай, если мы оброни. Эсэ. Тан эсэ да. Хо, хо. Мэрхэл да. Хала кацэ би ахуэ ин хинкал скуэ тан. Кис, кис. Богаргат. Кис, кис. Магашис. Оча. Ам яра уша. Сэн ир лайми. Ай, гамо. Агадит. Зэр гаке. Ара. Эду. Гамо мишча. Тавари арга ихснас. Эгэри. Ай, ме заанушну. Аткоин тан шэдарэ би заанушну. Идем рагаут, хинкискарда, хинкали в ховице, трово, саусар хинкасаки тут. Идем рагаут, тисети. Дама хасия тебели, тушети стуис, кердзи, даме. Тушеви стуис, чобан каурма. Ой, чобан каурма. Ромерис мецеребия кетебен. Тавис конши кетебен, ам... Тавис конши? Да, да, рогорик, я викнем, ори ситкует, кует храт, рогорик, этеба. Рогорик, этеба, им хорцтач рианда, тавис тиве конши, тавис тиве цхимши. Шушавен то? Шушавен. Шушавен? Им дзе цхазе. Шушавен, да, он да чай шушус. Ага. Да, чашрес. Чашрес, айда марто конши икнига. Це цхлиантия ик синият. Чамусаки дебелеби специалури. Кабе. Чамуски дебенда и кам да ишу шеба санам дар шейтеба. Ми дар Марили да кондар сукит. Кондар. Имасац кондар сукит хахуи ара. Марили кондар. Марили сим царе да кондар. Боди дека цолахан якит гадмойдет шеба тарасту урэ. Ибатан. Хо, тор дай чагрнэ. Шерак сиамит хари.
Кети, раса кети, балдери хари. И сейчас момент сейчас момент сюда киде. Чечаус. Бабушка башира твоим кода, мы. И сейчас каус. Сан магария, раса кети. Чечаус матас. Вот шин, вот ма. Да, чем дека кеткат моте, да вирев ахалс. Матас, и се асе вакети. Рандери хани чечеб. Раз раудину пасгач. Сана. Эсе чечаус. Сана мы сар готов деба, да? Чтобы кашу баиртепс. Ай, ай, десять. Ты из-за кому ты сюда? Ты не та супта, хосу? Дех. Капун поле були. Дех. Ай, мы киде миндавт кваром. Залин дичет стомас вушо пхола винс паушопс арвзрдит паушопидан аям. Паушопс кярешмецмидаегет. Мы сулмецваес. Дидобашит, да, рахат, рамудини, мы цели, гамах, сендару, сахши, арбдзан, дебиен, чем танда, галенда, сана, не, чем танда, хвала се гацу, я хвала се абсолютно. Хвала за джамбр, тели час от смерти. Ого, это вот айсети, а саши шия, ими тоже. Суравс. Да, срия, лет, да, срия. Мерем мазари, хеп, сара, пери, да, уце, вигат, там угад, геба, там. Хвала се гацу, я. Схвата, чориш, чем гогос, пехи, роу, сурав, да, ала галак, траве би ми укере. Дрдзан, сурде, бода, да, се варде, бода, Сасаргеблодат били, холазет били, часат смели да, минда гидхат арамарто сакши, тут зирзгаук это бгарета чейлеба, газап хузе да имазе, ирбином баус. Нели масаксови, да? Ртули газак. Ртули, а, ртули, а, абилия. Много, да, техники тиксови, мага сорагат ципрепши, камо и хат эба, ты там ксовис техника. Да чу куртме бич нахер огорю. Ну, регеник сойба, схемлеби, там схемлеби куята, шемдек... Мотекилия, ту ара наксовия, каличари, хо? Да. Амус патара дасгазе кетдеба, хо? Та, шо мотевады амбавы киары, еха, егер сюда ваги арот. Магазе упро дацумлевит, мы утхедот кшивиста увре, как пада перцет, че? Чао, арат хинкали? Эхла, митхедот... Ки-ки-ки-ки-ки! Аба, Мари Лигуинда, джер? Сута, хо, Мари. Аба, митхай, трамдэйн чао, каро. Мере куаби даатриало, онда даатриало да ара кап кирито. Чава киде? Хор. Чава? А ты ки чава да? Хода и гос. Мы арги гама виде сраз таварията и гос цота. Да на чени шемдек. Хо. Ки уза даде да ара перемолва, хо? Ки. Ки. Ава, на чего чем чава? Даатриало ба онда. Да уцилевлад. Ром армия красерц, мы это амит. Ай, хата, утварда, уздоут ядамияри, айяк. Сул, шимит. Эсэ самушаривет. Ану, армия, памак, искал. Мэ, пивмэн сацру, хавшел хомна, сафшу, болот, тусу атриале, пима, сул армия. Рот, сами, артмани, цармия, цал. Ама, сагабит, эсэ ты хисарим, дара, ну, вицитрор, кина, шерба, кина, шерба, цами, глюка, апучас. Да, там же это того, рот. Руаду. Да, руаду, да, мы не мог хтить. Мирига, мирига. Да, хиклис, чем вот мы бамо харшули от вар, мы махсус, беби, а чем ксив фалши чак дебда хал, мы ху. Ксив фалши чак дебда. Эс армитир, ара-ра. Ксив фалши чак дебда. Тасан, а ви гэп, тесит тас. Тас шит фалши чак, хам да, исру, амот и ты видеба, уку эко. Уку амо харшули. Хуан, ру, амо, дизапан, дали, маху, эсэ гэм задали. Ай, уку, магла дарчу бада, даблар давар деба. Эсэ гэм уку харшули. Да мэ киде равицы, цит мигуребияру, роца дух цхали, цота цив цхалс моап куребе холмер, духили шакрес. Рук иде цота идухос, арак, иде цота упро мои харшос каргат.
ცივიწყალს აფკურებენ რო ცოტა მაგას ამოყრის დროს ცივიწყალი ალბათ იმიტომ ისე არ მიეწებოს ხო რო ცივიწყალს მოასხამთ და ამოყრით ხო ხო განსალკევდება ხიკლები და ამოყრით ხო კარგით საერთოდ ხშირად ამზადებთ ალბათ თუ ეს მაინც უკვე რაღაცა ისეთი სტუმრიანობის დროს აუცილებლად პრაზნიკებში ახალწელს შობა ახალწელს აუცილებლად შობას დილი და წარმოგიდგენია რა რაოდენობა ხო დილით უკვე 9-10-ზე უკვე ამოვყრით ვილოცებით სამხელს ავანთებთ და ვიცი ჩვენთან ძველი ახალწელი და შობა ახალწელი უფრო აღნიშნავდეთ ვიდრე ახლით ახალწელი ერთჯერზე ყველაზე მეტი რამდენი მოგიხვევიათ მე მოგეთქვა შობის დილას 100 ხინკალი მოვახვიე. აი ხა შობა. ხო, აი ხლა. აბა დიდი ოჯახი ვართ, 6-ნი ვართ, ქმარშვილი, შვილი, შვილები და ვართ ვაგამრავალი. ჭირდება. რა კარგი. ჩვენ გახსოვს კონცი შეერო ამბობდი წინაბოლში ჟიპიტაურიო, ჟიპიტაური არ ყოფილა თუ შური, ეს არ შაურია, კეიკინა მაქვს. თუ შური არის, გამახსენეთ სახელი. ჯაჭის არ არის. რა საქმეა? ორნა ხადიო უთხრა. თან ხო იცი რა სული აქვს ვერიკო? ზვავი არაყი. ეს ზვავი არაყი. აგერ რომელიც უნდა ჩაიდანში ჩავასხათათ, გავათხოთ, ხო? არ უნდა აღდგებამდის არ უნდა მივიყავათ. და ცხელი სახით მივიყავათ. ცხელი სახით ისმევა. იცი რატო ბაი? უცებრო ჩაგირაკუნოს. ეს უფრო ჩაგირაკუნა და არის ჩასხმული. დავადგეთ და უნდა ვაკონტროლოთ რომ არადუდეს. 80 გრადუსამდე უნდა მიიყვანოთ, ხო ესე გითხრათ. ან ზამთარში რა არის? არ დაყავ. ცივი. აღარ განაგოლებს. დღეს რომ დავარდგათ ეს ორშაბათამდე აქ ვიჭდები და პირდაპირ ეთერში შევალდები. ეს უკვე როგორ გამოიხსენა? აფად უნდა დღეს ხინკალი თუ გინდა რომ არ ჩაიშალოს. არა, ჩაშლიქარჩეი. სტრაფი დუღი, ანუ მაღალცეცხლა უნდა იდუღოს, რომ არ ჩაიშალოს ხინკალი. ანუ პირველი ადუღება მალე უნდა ადუღდეს. მე უნდა დაუღო. ერთადერთი რაც მაშინებს ხოლმე და რატომაც მეピრად არასდროს არ ვეჭიდავებიცოს, მგონია რომ ძალიან დიდი დრო უნდა, ძალიან დიდი ენერგია უნდა და არის რთული. აი, დაახლოებით რა დრომი აქვს თქვენი ცომის მოზელას? კი. აი ჩვენთვის არ არის ძნელი და რამდენი აი დრო რამდენი უნდა რამდენ ხანს ილაპს დაახლოებით 15 წუთი ნახევარ საათი არა ნახევარ საათი ნამდვილად არა მაგრამ 15 წუთი 15 წუთი ინტენსიური ცოტა გინდა ცოტა მოზელა უნდა ხო გინდა კი უნდა 1-15 წუთი და ღონე უნდა და დიდხანზელვა უნდა რომ გამაგრდეს უნდა იყოს რო რომ მოზელთ მე ასვენებთ ამ ცომს თუ ეგრევე დაახლოებით მე კიდე გადაზავ აჰა ნახეთ როგორ როგორ ამოიყარნე შეხედეთ. რა ლამაზია. და როგორ მინდა ჩვენ რესტორნებში ესეთი ხინკალი ვნახო ხოლმე ხშირად. ო, კაი. სამი რაღაც პრიალად სომია, რატო აკეთებ ეს? იცი ამ სპეციალურ მაგარ შეხედე. რო უნდა დავნიშნე თქვენ საბადრო. 5:15. კი ბატონო, დავინიშნე. ადუღები და 5 წუთი. ვაპატიეთ, ფქვილი რა იხმარეთ? უმაღლესი ხარისხის ფქვილი. ფქვილი უნდა იყოს თეთრი. თეთრი უმაღლესი ხარისხის ფქვილი. თეთრი. გინდა რომ არ დაზნდა. და დაზიაება. არა, იმიტომ რომ ზოგი ამბობს, რომ მოკფილი არა, არა, არიქა, ეს არ ამბობს. აბა ეხლა ვისაც არ აქვს, კი აკეთებენ სერფქვილით, მაგრამ იყო დრო რომ სერფქვილზე შეყავდი. როგორია? იყო ნამდვილად. ცოტა კარგია ცეცხლი. იყოს, ხა? როგორ გაბუთქუნდნენ? სამი უნდა ეხუროს, ახლა კიდე თუ ცოტა გადამკვეთი მნიშვნელობა არ უნდა ქონდეს. აბა ერთ სას კიდე მოახო, რაღაც ადრე ვიცოდი კურდღლის მოხვევა. დაიგანე ჩიფი, ვიცი? აი კურდღლის მოხვევა ვიცოდი და ნახოთ თუ მაგას. კურდღლის ხინკალში, ხინკალი კურდღელში თუ როგორ არის? ხა, ნუ სახალისო ფორმა. ხო, ბავშვისთვის რომ იმზიდველია ეგრე. თუმცა ვერაფერს არ ხვდებოდი მაგ თემას კურდღელს ატოვებდა ხმა. ყურები ქონდა და იმითა. ყურები მარტო კურდღელს აქვს? აჩიკოს არა ყურები? შეაჩი. აბა მე მგონი მივიდა სასრულო ტემპერატურამდე. რომელი მიირთმევთ? ცივა. იქ განაწილი. შეიძლება საძხო. ბაიკო. სადო? მე მგონი მე და შენ დავრჩი. თორე მაგ შანს გავუშვები ხელი და. დავლევ რა იყო რა არის? ხო. აი ესეთია კურდღელი ნახე საქნითა ხოჭა გვან ცოტა ბუზგავს მაგრამ ლამაზია რაც არის ბუზგავს ყანცი თუნდა დაილიოს ეგა ა ყანცი აბა აუ ბაია დააკარგე დღეს აბა შენ ისი რა
Миди, бай! Мегоброви, ара, харт. Ага, Америкоши. Ага, ара, кихотер. Америкоши, дава дебис гэк хонда, миди. Арги, моми, ма интересес. Боломде вердавлю, макрам тавлю. Ара, аз нихна, боломде вердавлю. Ара, амас, ара, боломде вердавлю. Боломде вердавлю, рау бедавлю. Такаца, кондрис гэмо, амасаца, кондриса. Эгу, кондари, орнаэрия. Арис бекут кондара седзахен, румельца чай ищу хмарувста, арак из твисяц хмарувста. Хо, кондрис гэмо. Боломде Верда, Макс, Эскоба, Гургасин, Чусан. Ура, магазин. Оба, могит антимитерапия. Как я могу? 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 Баянах. Талия Боловна. Как вы, Марджо? Ау. Сасаули. Эхо, папа. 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 Да, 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 Ара, кип, скажи, арда, арда, арда,
მე დამილებია, იქეთ ფაში რაღაც ხელი, მაგრამ ესეთი გემრიელი არ ყოფილა. იყო უფრო ალკოჰოლური, ცოტა არასასიამოვნო დასალევი. ძალიან ფაში დაგილევია? მათრობელა, მაგრამ ესეთი ფაში. ფაში კი. ეს ძალიან გემრიელი. მე ფაში ვიცი რომ ჭურჭელი როცა არ აქვს, ეგრე ბალახზე ამოყრიან ხოლმე ხანდახან. ადრე კალს მოსარა. ა, ბალახზე არ ვიცი. ადრე რა ვიცი, ესე გამიგია. აი ესეთი ისინი ხუჩები აქვს, ხის ხუჩები. ა, ბავშვებს რა მოშოვე, ხეხილებს ხეთავ და არაფერს აქვს. გამოგე და ასვენებ ეხლა ამათ. უფ, მაგარია, მაგარი. წვანე ბალახი არა გვაქვს, მაგრამ ვაიმე. ძივებს დავიკიდებ ესე. ვაიმე, დავამაზია, ბაი. აი ეს. ბაია, მო. ცოტა შევთვერი ხალხო. მოიც სანამიცვამ წნარად ვარ და. აჰა. მეტისი მეტი ნუ გაქვს. ეხა ჩანგალი არ დამანახოთ. არავითარ ჩანგალი, მაგრამ არა კაცო, რა ჩანგალი. ჩანგალი და ჩანგალი ჩავაგდეთ, მგონი ეს. რომელი ჩავაგდეთ, რომელი. იცით რა, ჩანგლით რა თქმა უნდა სირცხვილია ხინკალი, მაგრამ ცხელი როცა არის ჩანგალს კუჩში ვარჭობ ხოლმე და მეხმარება უბრალოდ, თორე იმიტომ კი არა რომ რაღაც ვიპრანჭები. ბაია. ხო, მაგრამ სახში გაკეთებული ხდება. აი, ყველაფერი უყურებ. ბაიკო, სახში გაკეთებულ ხანკაშია. ხელით უფრო გემრიელია. კი, ყველანაირ რესტორანში ყველგან. ხო, მე უფრო აი რესტორანში. მე დაანჩალი ხოჭამე ეგეც მინახავს. როგორ გავსინჯოთ, ძალიან ცხელი. რომელი იყო ეს? ბავშვებს დაუტოვე. შავი ციტაკა უნდა ამას. ხო, პირ პირ მინიმუმს დიდი. მაგას არა. მაქსიმუმ სამსამი. პირ პირ მოაპარეთ. მოი, ბაი, ბაი. ბაჰა. ბარაკიანათა. ხო, აბა ამას ცოტა ამიწე როგორ უწყობ. გობა, კანტე გაუღავი. მაქსიმალურზე, ახლა მალე. მე მგონი ეს იყო წალში. კარგი, ეხლა მოკლედ შევისვენოთ. აჰა. და მეოთხე ბლოკში კიდე უფრო საინტერესო. არ გამსინჯოთ, კაცო? მოიცა გამსინჯოთ, ჯერ შევისვენოთ. აბა, დამეწვა ხელი ჩქარა. დამცხელია. ო, ვერ გა. ოჰო, ოჰო. აბა, ძალიან ცხელია. მიდი გვაცა. უგემრიელესია. ხო, მე დაბარა იქ. ხი, როგორია კაც? აი, ეს არის ხინკალი. აბა ხინკალზე ხალარაყი მიაყოლე. ფანტასტიკურია. თაში რომ მიჭამია მასლამ, დაურიდა რომ მოდიხარ და ყაზმეგიდა რომ მოდიხარ, ეგეთი ხინკალია ზუსტად. თბილისშიც გვინდა ეგეთი. დიდი მადლობა. მადლობა. იცით, დაიხ. ცხელია.